მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. დღის ინფორმაციის სურველებო. ვნახოთ აბა, როგორი დღე იქნება თქვენთვის? დღევანდელი დღე. Дальше видео с полом, да. Дальше видео с полом, да, им тоном, если к небам трансцендент ули тамаши. Мир виса упрек. Кен фитон ле да суат шекит хоздат, кен фитон ле мейгелт пасухс. Кен синашия окрос таро. Да, муахтинет урадгобис концентрируеба, таросген, муахтинет. Პირველი შეკითხვა. პირველი შეკითხვა, რაც გაინტერესებთ. ვიღებ სადღაც აი შუიდან. პირველი შეკითხვა. ვისაც აინტერესებს თუ როგორი იქნება დღევანდელი დღე, აი კონკრეტულ შეკითხვასთან დაკავშირებით. რაც გაინტერესებთ. ღვთის მადლი, ხელის შეწყობა. მოგემართებათ ხელი, აი ამ რაც გაინტერესებთ, აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, ღვთის მადლი ჩანს ნახეთ. მაგრამ როგორ რაღაცა იცით, ამას ჭირდება კიდევ განვითარება. ხანმოკლე იქნება, ხანმოკლე. თუ თქვენ არ განავითარეთ ეს. გესმით? ანუ დასაწყისისთვის ღმერთი წაგეხმარებათ, სამყარო წაგეხმარებათ, მაგრამ თქვენ უნდა განავრცოთ, თქვენ უნდა შეინარჩუნოთ აი ეს შედეგი. მიმდინარეობს ტაროსთან ტრანსცენდენტული თამაში ტაროსთან. თქვენი შეკითხვა და პასუხები. მოახდინეთ კონცენტრირება და დასვით კიდევ შეკითხვა ტაროსთან. გუნებაში რა თქმა უნდა. იმიტომ რომ საითაც მიდის ყურადღება, იქით მიდის ენერგიაც. ფაქტიურად ინფორმაცია ახლა მოდის აი აქ თქვენი ყურადღება და თქვენი ენერგია. აბა საიდანაც აი ამოვიღებ ახლა სულირთია. თუნდაც აი ესე რომ გავაკეთოთ აი ესე მაგალითად და აჰა აი აქედან ამოვიღებ. აი ეს. თქვენ რა შეიფიქრეთ? ცოტა არ იყოს მძიმე სიტუაცია, ცოტა არ იყოს დასახვეწია ეს სიტუაცია და გასავითარებელია ეს სიტუაცია. წინააღმდეგ შემთხვევაში სიტუაცია, ანუ თქვენი ჩანაფიქრი ძალიან ისე მიინავლება და ჩაქრება, გესმით? განვითარება სჭირდება რაღაც, განვითარება. სავარაუდოდ შეკითხვა არის დასმული უფრო რაღაცა კანონმდებლობასთან, უფრო რაღაცა საბუთთან, რაღაც აი ესეთი. იმიტომ რომ აქ არის უფრო ესეთი ინფორმაცია, კანონმდებლობა, რაღაცა წიგნი, ფურცლების საბუთები, რაღაც აი ესეთი. შეიძლება მოიაზრებოდეს ჯანმრთელობაც. ჯანმრთელობაც აი ქვედა ნაწილში. ეს ეხებოდეს ჯანმრთელობას, ჯანმრთელობას. ამიტომ ესე იგი საბოლოოდ, ესე იგი პასუხი არის ასეთი. მისახედია სიტუაცია. საჭიროებს გადახედვას, საჭიროებს რეაბილიტაციას, საჭიროებს განახლებას. აი ესეთი პასუხია. შემდეგი შეკითხვა. თქვენ თვითონ მოიფიქრეთ. ერთი და იგივე შეკითხვას ნუ დასვავთ, ნუ გამოცდით ტაროს. ერთი და იგივე შეკითხვა კი არა, პერსონალური გაშლაც არ შეიძლება ზედიზედ, უნდა გავიდეს სამი თვე, სამი-ოთხი თვე, რომ მოხდეს რაღაცა მოვლენები, ხო? უნდა განვითარდეს რაღაცა მოვლენები. ესეც ესე, ავჩეხე. ბუნებაში დასვით შეკითხვა, თუ გინდათ ჩაიჩურჩულეთ, მოახდინეთ კონცენტრირება. დასტისკენ. ხო, შეკითხვაზე პასუხი. ყურადღებით იყავით, ფრთხილად იყავით, შეცდომა არ გაგეპაროთ. ან შეიძლება ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში,
ცოტა ისეთი პიროვნება, რომელიც გიცინით, მაგრამ გულში სხვას ფიქრობს. ეს მეორე მნიშვნელობა. მესამე მნიშვნელობა, შეიძლება დანაკარგთან ქონდეთ საქმე. ფულადი დანაკარგი, ან შეიძლება ენერგეტიკული დანაკარგი, ენერგოვამპირი. ენერგოვამპირის გამოჩენა თქვენ ცხოვრებაში, გესმით? აი ესე იგი, აი სამი მიმართულებით რაღაცის დაკარგვა, ენერგოვამპირი, ფინანსური დანაკარგი და აგრეთვე ისეთი პიროვნების შემოსვლა, რომელიც პეჩი გიცინით რაღაც, აი ესე, მაგრამ გულში რაღაცა სხვას ფიქრობს. აი ესე, სიფრთხილე გამოიჩინეთ, სიფრთხილე იმ ახალ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება რაღაც ახლო მომავალში გამოსდეს თქვენ ცხოვრებაში, ან შეიძლება ეხლაც იყოთ. Ну, გააჩნია ეხლა რა შეკითხვა გაქვთ დასმული. Შემდეგ. მიმდინარეობს ტაროს არსზე ტრანსცენდენტული თამაში თქვენთვის. შეკითხვებზე პასუხები. ეს არ არის პირდაპირი ჩართვა. Უბრალოდ პასუხი გაეცემა თქვენ შეკითხვებს. მოახდინეთ კონცენტრირება და გამოგზავნეთ შეკითხვა აი აქეთ, ამ მიმართულებით, ამ მისამართით, დასტისკენ. იმედია ჩაიფიქრეთ უკვე, ნახოთ აბა. ეხლა ეს არკანი რამდენიმე მნიშვნელობით იკითხება. ერთის მხრივ ეს არის დასასრული, გააჩნია რა არკანებთან იქნება დასასრული, მეორეს მხრივ პირიქით აღზევება, მესამეს მხრივ სიხარული და აღფრთოვანება, მეოთხეს მხრივ ჯანმრთელობის რაღაც ცოტა ისეთი პრობლემა, აი ასეთი მნიშვნელობით. და ზოგადად საერთოდ დასასრულს ნიშნავს ეს არკანი. რაღაცა მთავრდება მშვიდობიანად. კიდევ გეუბნებით, აი კომბინაციაში სხვადასხვანაირად იკითხება. მოდით ნახოთ აბა. კარგით. ჩავეკითხოთ. ჩავეკითხოთ, რა შეიძლება იყოს აი ამ კონკრეტული შეკითხვის პასუხი. რო განვავრცოთ ახლა ეს. ცოტა 1-2 არკანით. კი ბატონო. ამოვიდა აი ნახეთ სამი მთავარი არკანი. სამი მთავარი არკანი ამოვიდა. ეს არის სამყარო კალესნიცა როგორ არის ხოსო ჩემი და ჯადოქარი. კალესნიცა უცბად ქართულად აღარ გამახსენდა. აი ნახეთ სამი მთავარი არკანი ამოვიდა. ძალიან კარგი მნიშვნელობით. გამარჯვება. ანუ აი ამ არკანს ექნება გაგრძელება აი ასეთი. გამარჯვება რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. ისე განვითარდება მოვლენა, როგორც მოვლენები, როგორც თქვენ გინდათ. სურვილის ასრულება უმაღლეს დონეზე. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. აი ეს სამი არკანი შეგიძლიათ აი ეს ულამაზესი დასტის სამი არკანი, როგორც პროგრამა. გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ მობილურში. თქვენი შეკითხვის პასუხია ეს. შემდეგ. ტაროს არხზე მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში, კითხვები და პასუხები. დახურულ რეჟიმში, ეს არ არის ონლაინ რეჟიმი და ეს არ არის პირდაპირ ჩართვა. ეს არის დახურული რეჟიმი. აბა, მოახდინეთ კონცენტრირება და გამოგზავნეთ თქვენი შეკითხვა. რამდენიმე წუთში, რამდენიმე წამში გეცოდინებათ პასუხი თქვენ შეკითხვაზე. ერთი და იგივე შეკითხვები არ დასვათ, იმიტომ რომ მაინც სხვადასხვა პასუხი შეიძლება ამოვიდეს, შეიძლება დაემთხვეს ერთი და იგივე ამოვიდეს. მაგრამ მაინც არ არის სასურველი, ეს არის უბრალოდ ტაროს გამოცდა და მეტი არაფერი. ვნახოთ. ამოვიდა აი ასეთი. წამეთ. თქვენი შეკითხვის პასუხი უფრო ამ არკანის მიხედვით არის არა, იმიტომ რომ ენერგეტიკა,
აი ამ სიტუაციაში, რასაც ეხება თქვენი შეკითხვა. არის ძალიან დაბალი, ძალიან ვიბრაციები არის უარყოფითი, ნეგატიური. გისმით? რაღაც გამოფიტულობა ჩანს, ენერგეტიკული. სიხშირეები დაბალი. არ არის პოზიტივი, ხო, ამ არგანზე. მე მგონი თქვენ სამჩნევთ. და პასუხიც არის არა. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. აქვე თქვენ გაგაფრთხილებთ, რომ არ დაპროგრამდეთ მაინც ჩვენ სიტუაციებს, ჩვენი გონებით და ჩვენი ნაბიჯებით ვმართავთ, ხო, ესეა ჩვენი აზროვნებით. თამაშია ეს ფაქტიურად. ჩათვალეთ, რომ ეს არის ტრანსცენდენტული თამაში. ვერთობით. და ერთგვარი გაფრთხილებაც არის ეს. შეიძლება ისე არ მოხდეს, როგორც გინდათ, და ამისათვის უნდა შეცვალოთ რაღაცა მიდგომები, რაღაცა გზა შეცვალოთ, რაღაცა მიმართულება შეცვალოთ, მიდგომა შეცვალოთ. ასე რომ ყველაფრიდან არის გამოსავალი. ჩაიფიქრეთ? ისევ იგივე ამოდის, ისევ იგივე ამოვიდა. ისევ იგივე ამოვიდა, მოდი არ გვინდა. არ გვინდა ეს. ხელახლა ჩაიფიქრეთ, ხო? ხელახლა ჩაიფიქრეთ, იმიტომ რომ მე კარგად ავურიე, მაგრამ რატო ამოვიდა, არ ვიცი. მოახდინეთ კონცენტრირება ყურადღების. ჩაიფიქრეთ. ნახეთ, აქ ჩანს ფინანსური გამარჯვება. ძალიან ისეთი არგანია, რომელიც პასუხობს შეკითხვაზე კი. პოზიტიური პასუხი. გამარჯვება. აქ ჩანს დიპლომატია, ჭკუა, გონება, წარმატება, ფინანსური გამარჯვება, კარიერული გამარჯვება. თქვა, რასაც აპირებთ, ხო, აი ეს გამოვა. ეს პოზიტიური გადაწყვეტილებაა, პოზიტიური პასუხია. მოდით, აი ასეთი განწყობით დავასრულოთ, აი ასეთი კარგი არგანით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი ტრანსცენდენტული თამაში. მომწერეთ თუ მოგეწონათ აი ასეთი სახით ჩვენი ჩართვები, ჩვენი ჩართვა, ჩვენი დღევანდელი ჩართვა დახურულ რეჟიმში ტრანსცენდენტული თამაში. თუ მოგეწონათ, მომწერეთ. მოწონების შემთხვევაში გავიმეორებ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა თითო-თითო შეკითხვაზე გაგცათ პასუხი ტარომ, ოქროს ტარომ. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.